შეკუმრება დაიდება სტუდენტთა კომუნიკაცია ახალგაზრდების მოვა იმაში რა ქვია რა კენჭის ყრაში კონფლიქტის მიღება და გასაუბრება კომისიაზე ჩვენთან პირველი მღონისძიება დაიწყება სტუდენტური დასაქმება რეგისტრაცია 23 ივნისიდან და შემდგომ მოყვება სამთო ახალგაზრდული ბანაკი და შემეცნებითი ტურები. შერჩევა მოხდება კომისიის გზით, ნუ ორი პროგრამა რომელიც კომისიის გზით უნდა მოხდეს შერჩევა და ხოლო სამთო სტუდენტური დასაქმება უკვე გვაქვს კრიტერიუმები და იმის მიხედვით ჩაირიცხება სტუდენტები ამ პროგრამაში. წელს პირველად ვიღებავთ მონაწილეობას დასაქმების პროგრამაში და მოხარულა რო ქვეძდება სტუდენტის საშუალება რომ მივიღოთ ასეთ პროგრამებში მონაწილეობა.